ღვთის წყალობით მილოცვა კურთხევით დაგვიდგა ახალი წელი. Ახალი წელი მუდამ არის საიდუმლოებით მოცული. Ჩვენ არ ვიცით, რა მოგველის ჩვენ ახალ წელს. Ყოველ შემთხვევაში, ჩვენ ვევედრებით უფალს, რომ მოგცეს მედიერება, მშვიდობა, სიხარული და როგორ უნდა მივიდეთ ამ ბედნიერებამდე, ის ჩვენ ხშირად არ ვიცით. უპირველეს ყოვლისა, ვისაც უნდა რომ ბედნიერი იყოს, უნდა პატივის სცეს მამასა და დედასა, მშობლებსა, უფროსებს, სცესოს სიკეთე. და ეს სიკეთე ათმაგად და ასმაგად დაუბრუნდება თვითონ იმას, იმ ადამიანს. უფალი ბრძანებს, ითხოვდეთ და მოგეცეს თქვენ, ეძიებდეთ და ხპოვოთ, ირეკდეთ და განგიყოს თქვენ. ვთხოვოთ უფალს მშვიდობა და ბედნიერება. ბედნიერებისთვის არის დაბადებული ადამიანი. ღმერთი მოწყალია, ნუ შეუშინდებით იმ განსაცდელს, რომელიც შეგხვდება თქვენ. ეს განსაცდელი წავა და ბედნიერება მოვა, მშვიდობა მოვა. გილოცავთ ახალ წელს, ახლა ყველა ავდგეთ ფეხზე და მოისმინოთ დალოცვის ლოცვა. კურთხევა უფლისა თქვენ ზედა, მისითა მადლითა და კაცმოყვარებითა, ყოვლადვე აწლა მარადის და უკუნეთი უკუნისამდე. ამინ.